დილამშვიდობისა მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით მაღვიძარას მაყურებელს პრინციპში მთელ საქართველოსთან ერთად. მე შევეცდები კიდევ ერთი ცნობილი ადამიანის დილა გავარკვიო, გადმოვიტანო მისი დილა ეკრანზე და ამ შემთხვევაში ეს იქნება თათა ვარდანაშვილი. კარიდან არ ვიწყებთ დილას, როგორც მივხვდით, ჩვენ ვიმყოფებით კოლწებზე, სადაც ნახევარფინალს ვესწრებით თათას შვილის. თათა როგორ ახარ? ცოტა ნერვიულო, ცოტა კი არა ძალიან. თათას დილა დაიწყო პირდაპირ კორტებზე. ესენი დემეტრეს მეგობრები არიან და საგულშემატკივრად არიან მოსულები. დემეს მანკლუბელები. ნერვიულო? მე მოვიგე უკვე რა მაქვს ამ ნერვიულო. დემეზე? დემეზე კი? დემეზე კი. აი ეს დემეს ფან-კლუბია მთლიანად. გადაიღეთ თუ შეიძლება, გადახედეთ. ღამე როგორ გეძინა ნერვიულობდი? გუშინ ვიყავით ცოტა ისე გახარებულები, იმიტომ რომ ურთულესი შეხვედრა მოიგო, რომელსაც თავიდან აგებდა და ბოლოს მთელი ძალის ხმევა დაჭირდა, რომ ნახევარფინალში გასულიყო და მე მგონი დღეს შემართებით არის და უფრო მეტად აქტიურად ითამაშოს ვიდრე გუშინ. პირველი ჩოგვრისთვის ვიბრძვით დღეს? კი. რამდენ ხანში გავარკვევთ? საათ ნახევარი ალბათ დაჭირდება გარკვევას, იმიტომ რომ თანაბარი ძალის მოწინააღმდეგეები არიან და თათა შენ არ ხარ დაკავებული გამომხნევებელი ვარჯიშებით, იგივე ჩოგბურთით, სილაობით? ხშირად როცა საშუალება მაქვს, მივდივარ ხოლმე დემესთან ერთად კორტებზე, ოღონდ ხელს არ უშევ ჩემ მეგობრებთან ერთად მივდივარ და მე თვითონ დამოუკიდებლად ვთამაშობ ჩოგბურთს. სულ თავიდან ესე დაიწყო, რომ გებდი და ნერვები ეშლებოდა ხოლმე ერთხელ. გოდრომში ვიყავით ასწავლებლად და ისე გამწარდა, რომ ბადეზე ავიდა იმაზე. რკინის. მე ხა უკვე მიგებს. ეხლა მიგებს უკვე? უბრალოდ მე ფიზიკურად ვერ ვძლებ იმ დატვირთვას, რასაც დემეტრე. თუ ესეთი რამ დაემართა თქვენს ფეხსაცმელს, შეგიძლიათ მომართოთ ამ ადგილს, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. დასასრულელი, არა, პირიქით. ეს შეიქმნა ასეთი, როგორიც არის. მოკლედ, რაშვეშია საერთოდ ეს გრძელდება მაღვიძარა და ჩვენ ვიმყოფებით თათასთან სალონში. ვერ მოასწრო მან სახლში შერბენა იმისათვის, რომ საუზმე მოემზადებინა, რადგან წინ დიდი შრომა ელოდა. ნახოთ, რას აკეთებს ახლა. თათამ ჩვენთვის ამწუხარ და მწირი დრო გამონახა. ეხაც დაკავებულია. ვისია ეს თათა? ვინმესია? თათას სახლში ვართ, ეხლა მეორე სახლში ვიყავთ, ხო? სადაც სამზარეულოში თებშების, ჭიქების ნაცვლად ესეთი სიტუაცია, ძაფები, ჩექმები, ტყავები, დახლებზე ესეთი რაღაცები აწყვია. სამწუხაროდ მეზობლებმა წყალდიდობა მოგვიყვეს და მეზობლების გავს, რომელიც წყალს უშვა. აი, დაშლილია აქაურობა. გიყვარს თუ არა ძილი? არა. არ გიყვარს? საშუალოდ რამდენი საათი გძინავს ხოლმე? 9 საათი როგორც კი სრულდება, საწოლში ვერ ვნახავს ვერავინ. 9-მდე და აი ეს არის მაქსიმუმი, რაც შემიძლია ვიზინოს. სწორედ ამიტომ ვერ მოხვდით თათასთან. დასასვენებლადაც რო ვიყო, გამორიცხული არის, რომ უფრო მეტი ხანი მეძინოს. იმიტომ რომ მე მткиვდება თავი, ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებ. თუ 9 საათის შემდეგ გააგრძელე ძილი. არა, 9 საათის შემდეგ არ შემიძლია ლოგინში ყოფნა. და პირველი რასაც აკეთებ, როცა იღვიდე. ხანდახან 7:30-ზე კი არა და ხშირ შემთხვევაში უკვე მღვიძავს, უბრალოდ ვცდილობ, რომ არ ავდგე, იმიტომ რომ და ამ დროს საქართველოს ძინავს და შენ რას აკეთებ? წიგნს ვკითხულობ. დილით კითხულობ წიგნს? დილის 20-ს ვკითხულობ, მერე ვცდილობ რაღაც ყვავილებს მოვუარო. მერე? ყველაზე ისეთი გასართობია ჩემი, დილით ორენჯერია მაქვს დიდი სახლში და გამოვდივარ ხოლმე ყავასაც იქვსო ყვავილებში. ყავა დალია უკვე დღეს. არა. ყავა დამლია, იმიტომ რომ 6-ში. დიდი არა, ერთ ფინჯან ყავას ვსვავ დღის განმავლობაში, მეც არა დილით. და ჩვენს უზმოზე აგრძელებ დღეს? კი, საჭმელს არ ვჭამ, სანამ სახლში არ მივალ სამსახურიდან და სამსახურიდან სახლში ხშირ შემთხვევაში 12 საათზე მივდივარ. აქ არ ჭამ ხოლმე საჭმელს? არა. ყავის მოდუღება ადუღება გჭირდება თუ ჩამოსხმამი? სხვათა შორის სახლში და სამსახურში ზუსტად ერთნაირი ელექტროჩაიდანი მაქვს, აი ესეთი. გაგვიკეთებ ყავას? დიდი სიამოვნებით. თან დიდი სიამოვნებით. მაგრამ სამსახურში გაზარმაცებული ვარ, იმიტომ რომ ნესკაფეს ავტომატი დგას და რაც დგას იმის მერე
სამსახურში მერჩევნია ყავის დალევა, იმიტომ რომ მოვალ ქურდებს ჩოყრით და ყავა მომდის. სახშიც არსა. არა, სახში ვსავ აუცილებლად. სამსახურში არ ვსავ, იმიტომ რომ მარტო ერთ დიდ ფინჯან ყავას ოდილი და ისე გამოვდივარ სახლიდან, არც საუზმობ, არც არაფერი. რამა გამაჯანსაღებელი რეცეპტი დაუშვათ იგივე რაღაც კერძის სახით ან ვარჯიშით, რასაც გამაჯანსაღებელი არ ვიცი, მაგრამ რაც აუცილებელი არის ორგანიზმისთვის, დილით უზმოზე 1 ლიტრი სიცხის მიღება არის ძალიან სასურველი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ფორთოხლის წვენი ნატურალური ძალიან ჯანმრთელია და ძალიან კარგია. და სვავ არ მეზარება ხოლმე მიწურავ და სვავ და თუ აი უბრალოდ ხშირად ზაფხულში უვლი თავს ამ მხრივ მარშობ ხოლმე ვცდილობ რომ ნატურალური ფორთოხლის წვენი დავლიო თანაც ისეთი სადაც უხეში სურევია ძალიან კარგია უზმოზე ლიმონი ქერქებს ქერქებს არა იმედივებს არა კი ჭამ ქერქებს გერელია ქერქი იმის ქერქებს სასარგებლო არ მიცი რა ჭარბი რაოდენობით C ვიტამინს შეიცავს და სახის კაზნა ჯანმრთელებს ნანუ საერთოდ სისხლის მომაქცევას აუმჯობესებს და სისხლს ათხელებს და მე უფრო აქტიური ხდება ადამიანის ორგანიზმი ანუ და გააქტიურებული ჩოგბურს თამაშობ ხოლმე ხო ალბათ იმიტომ რომ ცოტა ვჭამ და ისე ბევრი არ მძინავს 36 წელს მიკლია 6 თვე კიდე გააგრძელებში რაღაც ისე თქვა 66 წელს რაღაც ისე ხო მაგრამ 66 წელი რა არის ხა ჩამოგიტოვა ჩემი კლასელები ცუდად გახდება მაგრამ ისე აი შენც ასე იქნები ალბათ ხო ანუ ცოტაში ვჭამ რომ გაიზარდები ასაკი არ შეგეთხოვა განსაკუთრებული რეცეპტი გაქვს ყავის მომზადების თუ არა? ერთი ქუსლი, ცოტა ტყავი. რა ცუდია რომ ამ სახში ხართ მოსულები და ნამდვილ სახში არ ხართ, იმიტომ რომ ნამდვილ სახში მაქვს მთელი რიგი მოწყობილობა, როგორ თქვიფო დიდი ხანი ყავა. საქმიანი ზარი დილიდან. ბატონო, იქ ყავას ამზადებს. არა, ჩამოკარგო თათა ვარდანაშვილიდან. ამასობაში ტყავებს ვათვალიერ. თათა ვარდანაშვილი დილიდან რო დაგებედება. ზარმაცი ხარ საერთოდ? გიყვარს? არა. გიყვარს დილიდან სახში ტრიალი, ანუ დიასახლისობ ხოლმე? იცი რა, მე მოგიყვები პირველ რეაქციას ბავშვს რო საუზმე მომზადე. ოღონდ ისეთი მომენტია რომ 3 წლამდე მე თვითონ უვლიდი და მე თვითონ ვზდიდი და ანუ დილით ვაჭმევდი და საქმიდან ისე გამოვდიოდი და მე რაღაც მომიხდა ერთი პერიოდი საზღვარგარეთ დიდი ხანი ყოფნა და აქტიურად შემდგა გადაერთო და ეხლა მეხსიერება ხო 3 წლიდან უფრო აქტიურად აქვს და სკოლაში სიარული დაიწყო დილაობით მე ვდგებოდი ხოლმე და უვლიდი ნუ დედა დგება და სამსახურში მიდის ქიმია მაგრამ ნუ აინც ეს ბავშვი უხარია რომ მე მიმყავს სკოლაში და დილით რო საუზმე მოუმზადე ესეთი დიდი გაფართოებული თვალების და შენ ბუკვერცხის შეწვაც იცი ყველაფერთან ერთად მე დროთა განმავლობაში უკვე იმას და დარწმუნდა რომ ყველაფრის კეთება ვიცი და სხვათა შორის თვითონ არაჩვეულებრივად იმზადებს საუზმეს უკვე არა დიდი ხანია დიდი ხანია თან გარდა იმისა რომ ჩაგურს ხო და ხშირ შემთხვევაში ცდილობს ხოლმე რომ თუ სადმე ჩქარა წასასვლელები ვართ ყავას თვითონ გამიმზადოს რომ არ დაგვაგვიანდეს იმიტომ რომ დემეტრე ისეთი ორგანიზებული ადამიანია რომ 5 წუთი სადღაც რო იგვიანებს მაგისთვის არის თელი ტრაგედია ტრაგედიები იქით იყოს და ბერდის არის რა ქოშენებული რეცეპტია მე მგონი ხო იმიტომ რომ ზოგი პირდაპირ ასხავს ახლა მაგ ცოტა ხანი ავტომატიკურად გადაიქცა თუ დიდხანს ესე მოურებთ რა მოხდება მერე არიცი რა მოხდება მართლა? აკაპტება. აკაპტებ ეთქავს. შევცხოვრებ თვითონ მინდოდა ნოი. ხო, მაგრამ მთელი კომფორტი ამის ის არის, რომ სახში მაქვს მაცივარი, რომელსაც აქვს აის მეიქერი. ანუ ყინულებს აკეთებს და
ზაფხულში ხოლმე ამას ვდგევარ დიდი ხანი უყურებ, თან ტელევიზორს უყურებ, ინფორმაციას ვისმენ. ხო, და თან ბაღში ვდგევარ ბაღში ჩემ ორანჟერეაში. ვარდებს ვაკურდები, რამდენი ახალი ფოტოა მოუვიდა, როგორია, ჭიები ხوار გაუჩნდა და ასე შემდეგ და კარგად რომ ბევრ კაფს რო გაიკეთებს, ყინულებს ვყრი და მაქსი ვიყავა. ზაფხულში აი რა მოვიფიქრო არ ვიცი. გიყვარს ინფორმაციის მიღება დიდი ტელევიზორის სახით, პრესის სახით თუ როგორ იღებ ინფორმაციას აი დილაობით. არიან ადამიანები რომ ამის ინფორმაციის მიღების გარეშე თუ რა ხდება ქვეყანაში ვერ გადიან სახლიდან და შენ სამ კატეგორიას მიეკუთვნები. არა, ინფორმაცია აუცილებელია ადამიანმა რომ მიიღოს, იმიტომ რომ რაღაც აქტიური ცხოვრების რითმით ადამიანი რო ცხოვრობს. ბოლოს და ბოლოს ხო ხვალ თუ მიფრინავ საზღვარგარეთ ხოლმე. ხო, ინფორმაცია მიიღო რა ხდება. ანუ ბოლოს და ბოლოს როგორი ამინდია უნდა ვიცოდე. გამოშვებებს უყურებთ. თუ არა და მანქანაში ვსულობ ხოლმე რომ რადიოში უსმინო. მაგრამ ამ ბოლო დროს კიდე ერთი საზრუნავი მაქვს 9 საათამდე სახლში. კი ვჩერდები, მაგრამ მე რა გამოვიბივარ, იმიტომ რომ ახალი სტუდიის რემონტი გვაქვს და იქ სანამ ხელოსნებთან არ მივალ და არა უხსნი რა უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო. ამასობაში გადის 2-3 საათი და სამსახურში მოსვლა რო არ დავიგვიანო. მაგუზა დაგებრუნდებათ რამოდენიმე წუთში ეთერში და უკვე ვიხილავთ მზა ყავას თუ როგორ მოამზადებს დათა. ეხა ეს იძულების მეთოდით უნდა დაგალევინოთ. ყველაზე კარგი იქნება სანამ უკრაინელი დიზაინერები ჩამომივლენ, მანამდე მე სტუმრობ სახლში. როდი შემოდიან სტუმრები? 17-ში გვაქვს ჩვენება. მე გაწამაწიაში ჩემი ლამაზი სამზარეულო რო არ ნახოთ. ისე როგორ უნდა წახვიდეთ ჩემგანო. ესე იგი, თათას მეორე დილაც იქნება, ეს ნამდვილი დილა არ არის და თათას დილა, როდის პირდაპირ ეთერში შეგვითანხმდი ახლა. მაშინ იცი რა არის? განა ძვირფასი სამზარეულო მაქვს, ლამაზი სამზარეულო მაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი არის ჩემი ხელით გაკეთებული. აი კარადის ფასადი არის ჩემი ხელით გაკეთებული. თაბაშირის ფიგურები არის ჩემი გამოძერწილი და ზედ დამაგრებულია და ლამინაცია აქვს გაკეთებული და მთელი რიგი ამბავია ჩატარებული. და თან ყველას იკეთებენ. ხო ისე ძა. არა, ვიშრომე ოღონდ 10 წლის წინ ვიშრომე და ეხლა გაფუშტა. 10 წლის ნაშრომი. გადაიღე, დაფიქსირე თუ შეიძლება. არ გავსინჯო ყავა, რას მეუბნებოდი? ყავა უნდა გასინჯო, მაგრამ თან დილამშვიდობის. მე ვარ ადამიანი, რომლის გარშემოც რემონტი არ მთავრდება, იმიტომ რომ ვერ ვიტან, აი ხა ეს არის ჩემთვის ტრაგედია. ამის გამო შეიძლება სამსახურში არ მოვიდე. როცა ასეთ რამეს უყურებ. ეს რაღაცას რომ უყურებ, იმ გარემოში არც მუშაობა არ შემიძლია, არც სათმისჭამა არ შემიძლია და არც გაჩერება. ეს შენ ხარ, რა სხვა ეს მე ვარ. ვაფშე ვერ გიცანი. შედო. ძალიან სხვანაირი ხარ სახე. კაი თუ ცუდი. კაი თუ ცუდი. არა, კაი არ ხარ, ისე უფრო კაი. რაღაც სხვა ადამიანს გავხარ. ისე ხალხს ვინც არ მიცავს უჭირს ხოლმე ჩემი ცნობა, იცი? იმიტომ რომ გარემოებაში და თან ტელევიზიით სხვანაირი ვჩანვარ და მე ხო, ცხოვრებაში მომაჩენა ცხოვრებაში სხვანაირი ვარ და უი, ქალბატონო თათარა პატარა გოგო ყოფილხარ. თურმე. დათა, ყველაზე კარგი იდეები დილით მოგდის ალბათ თავში, თუ უფრო საღამოს, ან შუა დღეს, ყველა რესპონდენტს ვეკითხები. და ძირითადად დილა ჭარბობს ჯერჯერობით. იცი რა, მე იდეები მომდის ხოლმე საერთოდ რა დროს გეტყვი. ხამე რომ ჩამეძინება, მე მეღვიძება იმ შემთხვევაში და სანამ ირიჟვერებს, მანამდე მძინავს და მე ხელმეორედ ვიძინებ ხოლმე რაღაც პერიოდი. ანუ 1 საათი შეიძლება საათი და 20 წუთი. აი ეს ამ პერიოდში მომდის ხშირად იდეა, ანუ დილას არ არის, გარიჟრაჟამდე პერიოდია და ეს იციან ხელოსნებმა და დილით რომ მოვდივარ, კარგი სიზმარი ნახე მეგეცები. ანუ იდეა დიზაინი რა ამა თუ იმ რაღაც ფეხსაცმელი შეიძლება აი კოლექციისთვის
ამ დროს ფიქრობ, სწორედ ამ პერიოდში გარიჟრაჟზე და რაღაც კოლექციას მოიფიქრებ და შემდეგ ახორციელებ. ისე არის, რომ სანამ ამას მოიფიქრებ, მაგრამ ყველაზე რთული არის როგორ განახორციელო. ანუ აი ეს უფრო ბევრი საფიქრალია, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება იდეა გქონდეს, მაგრამ ძალისხმევას მოითხოვდეს იმის შესრულება და ყველაზე მთელი ეს ფილოსოფიური ნაწილი, ჩემი აზროვნების და მთელი ჩემი გარიჟრაჟი დილით ხმარდება იმას, რომ კონსტრუქცია გავაკეთო, ან ტექნოლოგიური ნაწილი შევქმნა, რომ დასრულდეს ის, შესრულდეს მოდელი. და ახალი იდეებით შეიარაღებული როგორ ხასიათზე მოდიხარ, სანამ გაანდობ ვინმეს. სანამ პირველი ვიღაცა ხასიათს ჩამოშხამებს მანამდე. ესეც პერიოდი შემართებით და გეშხამება ხოლმე ძირითადად ხასიათი. არის ხოლმე რომ მინდა გავშევცვალო გარემოება და ინტერიერი ჩემს გარშემო, იმიტომ რომ ახალ თუ არ არის ახალი, ჩემთვის ყველაფერი ტველი. ან ალბათ მართლები არიან, როცა ამბობენ, რომ დიზაინერებს ესკიზი ხელში უძველდებათ, ანუ სანამ ჩაიტან და შეასრულებ, უკვე ძველია და ჩემთვის მით უმეტეს. არის ესეთი დღეები, წეგან ახსენე, რომ სანამ ვინმე ჩამიშხამებს, რომ გიშხამებს ვიღაცა დილას და შემდეგ მთელი დღე ცუდად მიდის. და რა შეიძლება იყოს ეს? რომ მოვალ სტუდიაში შეიძლება დამხვდეს ვიღაცა ადამიანი, რომელიც საერთოდ არ არის ჩვენი კლიენტი, არ მოხმარებელი საერთოდ არ არის და აი თვითონ გამოვიდა ცუდ ხასიათზე სახლიდან და მოვიდა და ყვება, რომ ეს თათა როგორი თავხედი ადამიანია და ამ დროს რაღაც. ამაზე მაგ რეაქცია როგორია? სერიოზული მწვავე რეაქცია. ხელს ან მას სამსახური გააცდინა, ანუ მოვედი და კონკრეტულად რაღაცის თქმა მინდოდა და ამ დროს სამსახურში არ არის, იმით და ვერ გავაკეთებ იმას და ვიცი რომ ხვალისთვის გადაიდო, ხვალისთვის თუ გადაიდო ის არასდროს არ გაკეთდება. და ეს არის ჩემთვის ხშირად აქვს ესეთ შემთხვევებს ადგილი როგორც მე. არა, ისე ხელოსანები აცდენენ ხშირად სამსახურს. ნუ ჩვეულებრივი ადამიანები არიან ცოცხლები და ეხლა ამ ბოლო დროს მეტნაკლებად წესრიგით დავამყარეთ და ქვევით აღარ სვავს. აუ დილით თუ მოვალ სამსახურში და ნასვამი ხელოსანი როდესმე დამხვედრია, ეს იყო ჩემთვის ურთულესი დღე, იმიტომ რომ ეს რაღაცა ჩემზე კურს ზურაყუნებდა და ასე. როგორც იქ, არა, ნუ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ სახლში წასულიყო, გამოეძინა და მე ისე დაბრუნებულიყო, იმიტომ რომ ახლა რა დააშავა მომხმარებელმა, ვინც მისი შესრულებული სამუშაო უნდა შეიძინოს. ნაკერები ესე იყო, ხო ვასმეორგება. არა, კერავი ხალი ყავს ფათაშოვისა. მაგ მხრივ გარანტირებულია, რომ ესეთი ნაკერები არის. თუმცა ყოფილა ესეთი შემთხვევა, როცა ეს ხალი თვითონ სამსახურში არ მოსულა რაღაცა მიზეზის გამო, თუნდაც ვირუსული ინფექციის გამო და იძულებული ყოფილა, რომ საკერავ მანქანას და მე თვითონ დავშტარიყავი. და როგორ ხასიათზე ხარ? გიყვარს ესეთი ინციდენტის დროს შეроითავსებ ამ საქმეს? ახლა ძალიან მიყვარდა გულდევნაცი, ანუ არც ისეთი სათაკილო საქმეა, იმიტომ რომ ადამიანი როცა შენზე დამოკიდებულია და სასმელს არ ახვედრებ, უფრო სათაკილოა და უფრო. თათა, დიდი მადლობა, წარმატებულ დღეს გისურვებ და გვპირდები, არა ხო გვპირდები, რომ დილას სახლშიც გვაჩვენებ, როგორი გაქვს. როდის? გვპირდებით, ანუ ორი გარემო მაქვს და შემიძლია მომზადო ერთი სამზარეულოში და მეორე დიდ ოთახში, სადაც დიდი ორანჟერია მაქვს და თან ისეთი საინტერესო რაღაცები მაქვს, ჭაღი მაქვს მაგალითად კვერცხებისგან გაკეთებული და ჩიტის ბუდეები მაქვს და რაღაცა. ნამდვილი კვერცხებისგან? არა, ნატურები არის კვერცხები. პირდება, ესე იგი თათას დილა არ სრულდება, აუცილებლად იქნება გაგრძელება, მაგრამ როდის ჯერ არ ვიცით. დააფიქსირეთ ბოტასებით რო ვიყავი. გემშვიდობებით, ყოველ ხვალ ისევ შევხვდებით ერთმანეთს კიდევ ერთ ცნობილი ადამიანის დილას შევეცდები, გავარკვიო თავი დავიწყი რაღაცებს ბოძიავო. გემშვიდობებით, ყოველ ხვალ კიდევ ერთი ადამიანის დილას გავარკვევთ და თუ ვინ იქნება, იგი მე არ გეტყვით, იმიტომ რომ ჯერ მეც არ ვიცი. კარგად.